გამარჯობა. Салам. Октай, რა არის დღევანდელი ჩვენი ვიდეო ლექციის თემა? მარა, დღევანდელი ჩვენი ვიდეო ლექციის თემა პერსონალური მონაცემები და მათი დაცვა. ძალიან საინტერესოა და რას გულისხმობს ეს უფრო დეტალურად რო აგვიხსნა. ჩვენ ვცხოვრობთ ტექნოლოგიურ ეპოქაში, რომლის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა მონაცემებია. პრაქტიკულად ყველა ჩვენი ყოველდღიური აქტივობა, რეალურ თუ ინტერნეტ სივრცეში მიღებული მომსახურება, ორგანიზაციებთან კომუნიკაცია პერსონალური მონაცემების გაზიარებას მოითხოვს. ორგანიზაციებში მუშავდება და თავს იყრის ჩვენი სახელები, პირადი ნომრები, საბანკო მონაცემები, ინფორმაცია ოჯახის, სამსახურის, შემოსავლების, ჯანმრთელობის შესახებ და სხვა. მართალია, მონაცემების მიმოსვლა აუმჯობესებს კომუნიკაციას და ამარტივებს ყოველდღიურ ცხოვრებას, თუმცა ეს პროცესი შეიცავს საფრთხეებსაც და აუცილებელია წარიმართოს კანონიერად. მარი, რა არის პერსონალური მონაცემები? პერსონალური მონაცემები არის ნებისმიერი ინფორმაცია, რომლითაც ადამიანის იდენტიფიცირება არის შესაძლებელი. პერსონალური მონაცემებია: სახელი და გვარი, პირადი ნომერი, ფოტო, ვიდეო გამოსახულება, თითისანაბეჭდი, მისამართი, ადგილმდებარეობა, ტელეფონის ნომერი, IP მისამართი. Gürcistan'da şəxsi məlumatların müdafiə xidməti mövcuddur və onun fəaliyyət prinsipləri bunlardır: qanunilik, insan hüquqlarının və azadlıqlarının müdafiəsi, müstəqillik və siyasi neytrallıq, obyektivlik və bitərəflik, peşəkarlıq, sir və məxfiliyi qorumaq. Წარმოიდგინეთ, ცხოვრობთ სახლში, რომლის გასაღები თქვენთვის უცხო ადამიანებსაც აქვთ. ძნელი წარმოსადგენია, ხომ? პერსონალური მონაცემების გაზიარებისას სიფრთხილის არ გამოჩენას დაახლოებით მსგავსი რისკები მოყვება და თქვენთვის მნიშვნელოვანი მორალური თუ ფინანსური ზიანის მოტანა შეუძლია. გახსოვდეთ, ჩვენი კანონმდებლობა მკაცრად არეგულირებს მონაცემთა უსაფრთხოების წესებს, რომლის დაცვა ყველა ორგანიზაციისთვის სავალდებულოა. თუ ფიქრობთ, რომ თქვენი უფლებები ირღვევა, მიმართეთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს. გახსოვდეთ, კონფიდენციალურობა თქვენი უფლებაა. Unutmayın, mahfilik sizin hüququnuzdur.